Ძალიან საბოლოო კოდექსის ასაბოლოოს პროტოკოლის მეორე ნაწილი იმპერატიულად ითხოვს. ისე კი იმპერატიულად ითხოვს, რაც ნიშნავს, ეხლა სავალდებულოა შესაძლებლად და რაში გამოიხატება ეს თუ პირს დაგაების დროს არ განუმარტეს მისი უფლებები, რაც აუცილებელია. არ განახორციელეს მის მიმართ ის კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები, რაც აუცილებელია და რაც შედის ადამიანის ძირითად უფლებებში, ბრალდებულის ძირითად უფლებებში, კანონი ამბობს, რომ აი ამ ნორმების უხეში დარღვევის გამო პირი დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს, მიუხედავად იმისა, თუ რისთვის არის ეს დაკავებული, რა დანაშაულის დროს არის დაკავებული. ჩვენ მოსამართლეს დავუბრუნდით ეს საკითხი, რომ გამომდინარე იქიდან, რომ დაირღვა ბრალდებულის უფლებები, დაირღვა ადამიანის ძირითადი უფლებები, ასევე კანონის უხეში დარღვევით შედგენილია დაკავებისა და პირადი ჩხრეკის ოპი, სადაც რეალურად არ არის ასახული, ეს ვერ დავამთავრებ, და ეხლა გეტყვით, რაში გამოიხატება ეს. ესე იგი, ჭავჭავაძის ქუჩას დააკავეს გურამ ლაშქაროვა, ოქმი შეადგინეს თითქოს და ჭავჭავაძის ქუჩას. ამ დროს ეს რეალობას არ შეეფერება, იმიტომ რომ გურამ ლაშქაროვას დაკავების დროს ის ძალის გამოყენებით ჩასვეს ავტომანქანაში და იმ წუთასვე ჭავჭავაძის ქუჩიდან გააქანეს სამეგრელოს ზემოს ვარანტის სამხარეო მთავარ სამმართველოს შენობაში. ისე იგი, იმ ადგილზე რეალურად ჭავჭავაძის ქუჩაზე გურამ ლაშქაროვას ხრეკა არ ჩატარებულა. და ვინ საუბრობს ანუ ამაზე, რომ არ მომხდარა მსგავსი? გეტყვით, ეხლა არ ჩატარებულა გურამ ლაშქაროვას ხრეკა, სათანადოდ იქ არანაირი ოქმი არ შედგენილა. ამას ადასტურებს ის პირები, რომელიც შეესწრნენ გურამ ლაშქაროვას დაკავებას და დღესდღეობით ჩვენ მოიპოვეთ 6 ასეთი ადამიანის ნამბობი, რაც შემდგომ ჩემზე მონიჭებული უფლებით მე ისინი გამოვკითხე და შევადგინე გამოკითხვის ოქმი, რაც თავისთავად წარუდგინე გამოძიებასა და სასამართლოს სავარაუდო მტკიცებულების სახით. და პროკურატურამ რა წარმოადგინა? ანუ ძირითად მტკიცებულებად რა აქვს? პროკურატურამ ძირითად მტკიცებულება არის, ესე იგი, აი ეს კანონის უხეში დარღვევით შედგენილი ოქმი, რაღაც მტკიცებულებები, რომელიც გურამ ლაშქაროვას არ ქონდა და არ შემიძლია ქონდა, და პოლიციის თანამშრომლების ჩვენება. სამწუხაროა ალბათ დღევანდელი გადასახედიდან, იმიტომ რომ ხდება ესეთი უმსგავსებები და კანონის დარღვევები, სამწუხაროა რომ სახელმწიფო პოლიციის თანამშრომლებს უცხადებს მაღალი ხარისხის ნდობას. ესე იგი, მისი ჩვენება, პოლიციის თანამშრომლის ჩვენება სასამართლო პროცესზე იქნება როგორც მტკიცებულება. არ არის სავალდებულო, რომ ვთქვა, იქ იყოს ვინმე გარეშე მოქალაქე, მოწმე იყოს, ან სხვა რაღაც დამატებითი მტკიცებულებით იყოს გამაგრებული მასალები. არა, დღეს საკმარისია შეადგინოს ოქმი პოლიციის თანამშრომლებმა, თვითონ წარდგეს სასამართლო პროცესზე როგორც მოწმე და სასამართლო ამაზე თვალის. ლაშქაროვას მიზანი არ არის ქვეყნიდან გაქცევა, მას ქვეყნიდან წასვლა რომ დომოდა, მას ორი თვეა უკვე დარღვეული თანამდებობის პირები მუქარებს უთვლიან და ეუბნებიან, რომ შემდეგ წახვიდე ქვეყნიდან. ლაშქაროვას პირიქით უნდოდა თავის ქალაქში, თავის ოჯახთან ყოფნა. უცხოეთში საზღვრის გადაკვეთა, ну ехла растишнамс ეს, რადგან გადაკვეთილი აქვს საზღვარი, ამიტომ ეს რა პირობაა იმისი, რომ ეს გაიქცევა თუ რა, ან კიდე ხო რა იყო რა არგუმენტი მოიყვანეს? ოკუპირებული ტერიტორიებიდან, ოკუპირებული ტერიტორიიდან შეუძლია მას გადასვლა. ზრდა ადგინა ეს ბანაკია, მაგრამ ოქტომბერმა რომ ის აუცილებლად გადავა ოკუპირებული ტერიტორიებიდან. საიდან მიიღო მან ეს ინფორმაცია? ну я сигуро говорит я из სიტყვის მაგ. დაკავებამდე ლაშქაროვა საუბრობდა მის მიმართ პოლიციელების მხრიდან განხორციელებულ მუქარაზე, შანტაჟზე და ამბობდა, რომ წინა წლებში ჩადენილი დანაშაულის გამო პოლიცია მას დევნა. რაიმე კონკრეტულ ფაქტზე თუ დაიწყო გამოძიება, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია? იმიტომ რომ იქ ასახელებდნენ კონკრეტული ადამიანების სახელ და გვარებს. დიახ, მე ვურე აი ამ და იყო თუ არა ვალდებული პროკურატურაში? ესე იგი, ნებისმიერ
სივრცეში, სატელევიზიო სივრცე იქნება ეს თუ ინტერნეტ სივრცე იქნება, გაჟღერებული ინფორმაცია დანაშაულის შესახებ. ეს არის იგივე, რომ პროკურატურაში მივიდეს ადამიანი და დაწეროს განცხადება დანაშაულთან დაკავშირებით. აი ესეთ ინფორმაციის გაჟღერების შემთხვევაში საინფორმაციო საშუალებები. პროკურატურა ვალდებულია დაიწყოს საგამოძიო მოქმედება და დაადგინოს ნამდვილად მოხდა ეს დანაშაული თუ არ მოხდა, თუ მოხდა დასაჯოს რა თქმა უნდა დანაშაულზე, თუ არ მოხდა თავისთავად ამოწურავს ამ საკითხს. ესე რომ მე არ გამიგია, რომ აი ამდენ ინტერვიუების გასვლის შემდეგ თუ სადმე ან სახალხო პროკურატურაში, ქალაქის პროკურატურაში, რესპუბლიკის პროკურატურაში სადმე დაწყებული იყო საქმის წარმოება აი ამ გაჟღერებულ ინფორმაციებთან დაკავშირებით, დანაშაულის ჩადენასთან დაკავშირებით, მითუმეტეს როდესაც ეს ეხება სახელმწიფო მოხელეს და ეხება პოლიციის თანამშრომელს. რა თქმა უნდა, დანაშაულია, როდესაც ადამიანს იარაღი არა აქვს, ნარკოტიკი არა აქვს და მას არ მოუჩენენ ამ ნარკოტიკს და იარაღს. ეს დანაშაული კი არა, ესე დანაშაულთა ერთობლიობა. ალბათ ძალიან ბევრ გულს მოიცავს ეს სამართლის კოდექსში, მათი ქმედება დაწყებული მუქარიდან და სხვა და სხვა და